ქვემო ქართლის წინასაარჩევნო კლიმატი საკმაოდ დატვირთულია ნეგატიური კონტექსტით. ბარნეულის ნომერ 22 საულქო საარჩევნო კომისიის ქართული ოცნების წევრი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებს. ორიგი ინციდენტი ბოლნიში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ ავტოკოლონაში მოძრავ ერთ-ერთ მანქანას ერთ-ერთი ავტომობილის მძღოლი აცხადებს, რომ მის ავტომობილს ქვა ესროლეს. სოფლებში არსებული მდგომარეობა სავსეა საჭიროებებით და წუხილებით მოსახლეობისა, რომელიც არ არის სასახული არც ერთ პოლიტიკურ პროგრამაში, არ არის სასახული ადგილობრივი მმართველობის ბიუჯეტში, არც წინასაარჩევნო პერიოდში, არც მანამდე და არც ნორმალურ ჩვეულ ცხოვრების ეტაპზე. სამწუხაროდ ამ ყველაფერს იყენებენ როგორც სამთავრობო უწყებები, პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც წარდგენილნი არიან თვითმმართველობაში და ასე შემდეგ, ასევე სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ცდილობენ შექმნან მათი დღის წესრიგი და ეს დღის წესრიგი არ დგას პოზიტივზე, ეს დღის წესრიგი არ დგას ცვლილებაზე, ეს დღის წესრიგი დგას მხოლოდ და მხოლოდ ნეგატივზე. ფიზიკური დაპირისპირება მოხდა დღეს მარნეულის გამგეობას ანიჩხუბეს ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს დეპუტატებმა. დღეს დილიდან ხმაური იყო უკვე ბოლნისის შესასვლელთან. გუშინდელი დაპირისპირების შემდეგ მუნიციპალიტეტში ოპოზიციის მხარდასაჭერად ჩასულ კოლონას უცნობმა პირებმა ქვები დაუშინეს, დაშავდა მძღოლი. 2020 წელს მაგალითად რაც იყო არჩევნების დროს, მარნეულშიც, ბოლნისშიც, დმანისშიც საკმაოდ ჩანდა თუ რამდენად არასტაბილური მდგომარეობა და არანაირი კულტურა არ არსებობს პოლიტიკური ოპონენტების შორის ერთმანეთსადმი. მხოლოდ და მხოლოდ არ იყო სიძულვილის ენა, ასევე იყო ფიზიკური ანგარიშწორება, იყო ძალადობა, შეურაცხყოფა ერთმანეთის მიმართ, რაც მოსახლეობის მხრიდანაც მოსახლეობა ხედავდა თუ რამდენად აგრესიულები არიან ეს აქტორები. თუმცა არაფერი არ იცვლება და მოსახლეობისთვის. ანუ რეალურად ფეოდალები, რეალურად ეს ადამიანები, რომლებიც ქვემო ქართლის სახელით საუბრობენ პოლიტიკაში, არ წარმოადგენენ მოსახლეობის ინტერესებს არავითარ შემთხვევაში. ეს გრძელდება არამხოლოდ ერთი არჩევნო ციკლი, არამედ 90-იანი წლებიდან ქვემო ქართლის საზოგადოება არის ტრავმირებული სხვადასხვა ასპექტებით და 2020 წელსაც ეს იყო. 2021 წელსაც ეს იყო. იმით ვიტოვებთ 2024 წელს ეგრე აღარ იქნება, რადგან საჭიროებს სულ სხვა დამოკიდებულება და მიდგომა მოსახლეობასთან მუშაობისას. ამ ყველაფერს ემატება ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობა არ ფლობს სახელმწიფო ენას, ეგ ავტომატურად ნიშნავს, რომ ვერ იცავს თავის უფლებას და არ არის თავისუფალი. წარმოიდგინეთ 30 წელია გასული, მაგრამ არაქართულენოვანი სკოლებისთვის მშობლიური ენის და ლიტერატურის წიგნი ჯერ კიდევ მეზობელი ქვეყნიდან ჩამოდის. ანუ ჩვენ ვერ შევქმენით საქართველოში ამ სკოლებისთვის სახელმძღვანელო. 2021 წელს მოსახლეობის 47% გამოვიდა არჩევნებზე ქვემო ქართლის მასშტაბით. ამ 47%-დან დიდი ნაწილი არის რუსთავი, ქალაქი რუსთავი, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი აქტიურია არჩევნების პროცესში. ამ ყველაფრიდან შეგვიძლია გამოვიტანოთ ის, რომ სოფლებში მცხოვრები მოსახლეობა არ გამოდის არჩევნებზე, არ არის მათი ინტერესი ასახული არც ერთ პოლიტიკურ პროცესში და რეალურად ამ გინდ იყოს ხელისუფლება, გინდ სხვა რომელიმე დიდი ოპოზიციური ძალა, მათთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომ იმუშაონ მოსახლეობის ყველა სეგმენტიდან, იქნება ეს ახალგაზრდები, ქალები და სხვა ჯგუფები. 2020 წელს პირდაპირ მირეკავდნენ და მე მოკრებოდნენ, რომ დაგჭრით, იმიტომ რომ ბევრს საუბრობდი და რეალურად ვიყავი გრძელვადიანი დამკვირვებელი. სამი თვის განმავლობაში თითქმის ყველა სოფელში რაც კი ხდებოდა, ვიცოდი და ამას უზიარებდი მედია ორგანიზაციებს, ამას უზიარებდი თბილისში უფლებადამცველ ორგანიზაციებს, საერთაშორისო აქტორებს და ასე შემდეგ და არჩევნების მერე ორი დღის მერე მემუქრებოდნენ, რომ დაგჭრით, ძალიან ბევრს ლაპარაკობთ. არ მინდა რომ დავინახო ეს არამხოლოდ ჩემს, არამედ ახალგაზრდათაობაზე, რომელიც იზრდება ქვემო ქართლში და ის ახალგაზრდათაობა მოტივირებულია, რომ შექმნას ახალი სახელმწიფო, შექმნას სახელმწიფო, სადაც ხალხი იქნება ბედნიერი და არა გაუბედურებული, როგორც არის დღეს და არა გაუბედურებული, როგორც არიან არჩევნების დღესაც და იმ არჩევნების დღის მერესაც.